სოციალურ ქსელებში Facebook-სა და Twitter-ზე სხვადასხვა ჰეშთეგით ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ხდება ავღანეთში, კონკრეტულად კი კაბულის აეროპორტში, თქვენ როგორც ხედავთ ვიდეოზე, მოხალხები ცდილობენ დატოვონ ქალაქი, ისინი თხოვენ დახმარებას, სხვადასხვა ქვეყანას არსებული ინფორმაციით აეროპორტში გუში ნისმო და სროლის ხმა, ასევე ტერმინალებთან დაპირისპირება იყო მოხალხეებს შორის, როგორც ბოლო ინფორმაციით ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი აცხადებს აბულში სიტუაცია ყოველ წუთს იცვლება, მათ ინფორმაციით 1000-მდე ჯარისკაცი, ამერიკელ ჯარისკაცები ქვე გამგზავრა afghanet-ში, რათა განახორციელონ უსაფრთხო ევაკუაცია ამერიკელი მოქალაქეების და ასევე სხვა ქვეყნის მოქალაქეებისაც. ამის შესახებ ინფორმაცია გაავრცელა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა. ამ განცხადებაში ასევე ნახსენები არის საქართველოს ისინი მოუწოდებენ 탈리ბანს რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს მიეცეთ ქვეყნის დატოვების მშვიდობიანად დატოვების უფლება. რაც შეეხება მდგომარეობას კაბულში სოციალურ ქსელში გავრცელდა ვიდეო რომელზეც ჩანს რომ მოხალხები ცდილობდნენ ქალაქის კაბულის დატოვებას თუმცა არსებული ინფორმაციით 탈იბანმა უკვე გაამაგრა ბლოკპოსტები და ქალაქის დატოვება დატოვება ავღანელებს არ შეუძლიათ რაც შეეხება სხვა მდგომარეობას რაც თუ расაკეთებს 탈იბანი ამ წუთებში გავრცელებული ცნობით 탈იბანი შეიჭრა პრეზიდენტის სასახლეში სადაც მას შემდეგ რაც პრეზიდენტმა ავღანეთის პრეზიდენტმა დატოვა ა ქვეყანა და გამგზავრა ტაჯიკეთში ამის შესახებ ინფორმაცია მან თავის ოფიციალურ ფეისბუქზე გამოაქვეყნა მისithქმით ეს იყო ძალიან რთული გადაწყვეტილება თუმცა ეს მან სისხლის ღრის თავიდან ასაცილებლად გააკეთა სოციალურ ქსელში განსაკუთრებით შეშფოთებას გამოხატავენ ავღანეთში დარჩენილი კალების მიმართ ვირუსული გახდა ვიდეო რომელზეც ერთ-ერთი ავღანელი ქალი რომელიც დელი საეროპორტში ჩაფრინდა თქვა რომ ქვეყანამ სოფლიო მიატოვა ავღანელი კალები რადგან თალიბანის მარტ უსების შემთხვევაში მათ არანაირი უფლება არ ეკნებათ ამავე დროს სოციალურ ქსელში გავრცელდა ფოტო რომელზეც ჩანს რომ afganeli mokhalake erteti silamazi salonis shemosaslos ghebavs რომელზეც gamosakhule gamosakhuni iqnen kalebi ratshe ekheba svadas sva sailchoebs italiis britanetis germanis da sva evropis kweqnebis sailchoebis diplomatouri korpusi tandatanobit toebs afganets tumsa arsebuli informatsiis rcheba რუსეთის დიპლომატიური корпуსი ისინი აცხადებენ რომ 탈리반მა მათ უსაფრთხოების გარანტიები მისცა და სწორედ ამიტომაც რუსეთის საელჩო მშვიდوبიანად უსაფრთხოდ აგრძელებს მუშაობას რაც შეეხება დღევანდო მდგომარეობას დღეს არის ჩანიშნული გაეროს უშიშროების საგანგებო საბჭო რომელზეც უნდა გადაწყდეს თუ რა სტატუსით მიმართავენ 탈리ბანს